Dabrun dit bir dabile teşekkür ederim. Ortalığı ilham şu tobis kolası için akla şey mugurta. Ama bu gidin tüşen gelsen biz bir olsun umarız. Ez gaklaut Tbilisi Sasulyer Akademisi adı seminariz psikologiyiz pedagogi da Tbilisi Kıldi Subnis Minda Georgi Sakhalo biz tazırız Kudel Sakhuri David Cizkişvili. Moga salma bit mama o David Dabulu Cek. Merfa Dabulu Cud. Mevcut istikadatçıma dava anonsu tutku şimdi giriyorum. Rom artma de bu saat mi ba gansa kutra bunu işte olubas ani çeps ne be pıtan pırtolas. Rom da kahkeli bats dizine sakın hepsi adam mıysa bu ne brüyü aşıyor biz kumarız. Da ertertim adgani aris orad ne bats armusa xuysa da fantaziysa. Erti şehre bütte estit koz organul da çoğulu brüyü mavlena ak ola adam yani istu sarak ola rakatsa suvatsı ne bot pikroptats armu uytken çoğun skone başı. Mevcut პირველი კითხვა ასე დავსვათ, თქვა აი როგორ აიხსნება ფსიქოლოგიურად წარმოსახვა, რა მოვლენაა იგი ადამიანის როგორც გონებრივ ასევე შინაგან სამყაროში და შემდეგ როგორია ეკლესიის აზრი ამასთან დაკავშირებით. დიახ, უნდა ითქვას ის, რომ ადამიანის არსებაში სხვადასხვა ფსიქიკური პროცესი მიმდინარეობს. იქნება ეს დამახსოვრების, აზროვნების და ერთ-ერთი არის ფანტაზიის წარმოსახვის უნარი, რომელიც ჩადო უფალმა ჩვენში. რახან ჩადებულია მას დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ სხვადასხვა გამოვლინებები არის ფანტაზიის. ეს არის რაღაც ახალის წარმოდგენის უნარი, თუ შეიძლება ასე ითქვას. რომელიც ჯერ კიდევ არ ყოფილა, არ დაფიქსირებულა. ეს აგებულია ყოველდღიური ასე ვთქვათ შთაბეჭდილებებით, სამყაროს ასე ვთქვათ ელემენტებით, მაგრამ რაღაც ახალი იქნება. აი ვთქვათ რო ავიღოთ ჩვენ ვთქვათ მუსიკალური ნაწარმოები. აი ამ შემთხვევაში ეს ახალი იქნება მუსიკალური ბგერებით. ნახატი რო ავიღოთ ამ შემთხვევაშიაც ფერები მონაწილეობს და ბრმა მაგალითად ვერ დახატავს. ვთქვათ მთას ვერ დახატავს ადამიანის სახეს და ასე და ასე შემდეგ. ერთი ასე ვთქვათ ჩვენთვის ავადსახსენებელი ფილოსოფოსია მარქსი, რომლის მოძღვრებასაც რა თქმა უნდა ჩვენ არ ვეთანხმებით, მაგრამ ასე აქვს ესეთი გამონათქვამი, ვიცი, ყველაზე ძარე ხურადმოძღვარი, რითაც განსხვავდება საუკეთესო ფუტკრისგან, არის ის, რომ ის საკუთარ გონებაში აიშენებს ჯერ ფიჭის უჯრედს და მერე უკვე ასე ვთქვათ გადადებს თავის საქმიანობაზე. აი რო ავიღოთ ჩვენი ასე ვთქვათ საეკლესიო ხელოვნების შენობა, მაგალითად სვეტიცხოველი არსაკიძემ ჯერ საკუთარ გონებაში აიჩენა ასე ვთქვათ სვეტიცხოველი და მერე უკვე მოხდა ასე ვთქვათ მისი აშენება. ასე რომ აი ფანტაზიის მონაწილეობა ხშირად ხდება ადამიანის ასე ვთქვათ ფსიქიკურ სულიერ ცხოვრებაში. უბრალოდ შეიძლება ითქვას ის, რომ აი მისი ცალკეული გამოვლინებები ეს მეტად საშიშად ითვლება. დიახ, აი რა ცალკეული გამოვლინებები ეს და როდის უნდა გვეშინოდეს ასე ვთქვათ ადამიანის ფანტაზიისა? დიახ, აი რა ცალკეული გამოვლინებებია მაგალითად, აი თქვენ ახსენებთ ნების გახელება. აი რა ავიღოთ მაგალითად მრისხანების ვნება, როდესაც ბრაზობთ ვიღაცაზე. თითოეული ჩვენთაგანი შეამჩნევდა, რომ სულ გვიტრიალებს თავში, ისე იმან რაღაცა გვითხრა, მე სათანადო პასუხი ვერ გავეცი. აი რო შევხვდები, ნახავ, ნახოთ როგორ პასუხს გავცემ, გადაუხდი სამაგიეროს და ასე და ასე შემდეგ. ხშირად აი საათობით ფიქრობს ხოლმე ამაზე. ან რო ავიღოთ მაგალითად მრუშობის ვნება, ესეც ერთ-ერთი ვნება, რომელიც ძალიან სასტიკია საბრძოლოდ ეკლესიური კითხვით. ესეც სულ აი წარმოსახვის გახელებას ეყრდნობა. იქ ტელევიზორში რაღაცა ნახა, იქ რაღაცა თავგადასავალი გადახდა, ამ მიმართულებით რაღაცა წაიკითხა და თუ შეიძლება ესე ვთქვათ იკვებება ვნება აი ამ ასე ვთქვათ ფანტაზიის გახელებით. სხვა ვნებებიც თუ შეიძლება ესე ვთქვას, ასე რომ აი ეკლესიური კუთხით ერთ-ერთი მკვებავი ასე ვთქვათ ვნებითი გახელების ეს არის სწორედ ფანტაზიის წარმოსახვის გახელება და ამას ღვთისაწინააღმდეგო ძალა ძალიან კარგად იყენებს. თუ შეიძლება ასე ვთქვას ერთ-ერთი ყველაზე ფანტაზიური ეს არის ღვთისაწინააღმდეგო ძალა, რომელიც აი ამ უნარს არასწორი მიმართულებით უმითარებს კაცს. და მამოდავით ახლა ყველა ადამიანი ხო ყველა დაკვირვებულ საკუთარ თავს, აი ადამიანი გამუდმებით სულ ფიქრობს საკუთარ თავთან ხო, ანუ რაღაც სულ დიალოგი გქოს და ბუნებრივია ამ დროს ხდება რაღაც ფანტაზია, რაღაცას გეგმავ ადამიანი საკუთარ გონებაში, რაღაცას წარმოიდგენ. აი ამ დროს როგორ უნდა, მართლა ის მაინტერესებს, როგორ უნდა აკონტროლოს ადამიანი და სად უნდა მიხვდეს თქვათ, რომ ეს არის აი როგორ თქვენ ძანეთ რაღაცა ბოროტის წაქეზება და ბოროტული ფანტაზია, თუ შენ ფიქრობ რომ ეს ყველაფერი რაღაცა შენი ცხოვრების ნაწილია და ასე მოიქცე ვი ასე ვიზავ, ასე ვუზავ და ასე შემდეგ. ისეთ რა არის, მე ესე ვიტყოდი, რომ ალბათ თითოეულ ადამიანს საკუთარ თავში აქვს ჩადებული უნარი, აი დაიჭირო სადღაც ზღვარი.
სწორსა და უკვე თუ შეიძლება ასე ვთქვა, ყალბ დამთგუნებელ გამოვლინებას შორის. ზედმეტი ფიქრიც არ არის ხშირად საჭირო, თქვათ, მომავალზე. ამას შეიძლება დაგაოსოს, გამოგფიტოს, დეპრესიაში ჩაგაგდოს, თუ შეიძლება ასე ვთქვას. ასე რომ, აი ზომიერება არის სამი უფრო გზა. და ზომიერება ყოველთვის შეეხება ხოლმე აი ჩვენ ფიქრთა მიმდინარეობასაც. მათ შორის, თქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვას, აი ფანტაზიის გამოვლენასაც. ასე რომ, მე ესე ვიტყოდი, რომ ალბათ აი სწორი სულიერი კუთხე გულისხმობს იმას, რომ დავგეგმოთ, თქვათ, მომავალი, ვიფიქროთ მომავალზე, მაგრამ ზედმეტი არ მოგვივიდეს. აი სახელობას რომ არავცდეთ. რეალობას რომ არავცდეთ, იცით, აი იცით, აი ზოგჯერ აი ზედმეტი ფიქრისგანაც, აი ხო არის ცხოვრებაში ისეთ მომენტები, რომ ფიქრობ და არაფერი შედეგი არ მოაქვს, იცი? უკვე ნაფიქრია ეს ყველაფერი. პირიქით, უფრო მეტად შეიძლება ინერვიულ, უფრო მეტად რაღაცნაირად გატყდე ფსიქოლოგიურად და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ მე ვიტყოდი, რომ აი ადამიანს მაინც, როდესაც სწორად ცხოვრობს, სულიერი კუთხით უმუშავდება, უნარი რომ შეჩერდეს იქ, სადაც საჭიროა. და ზედმეტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, აღარ იფიქროს. ასე რომ ეს მთლად ადვილი ხელოვნება არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოძღვართან სწორი ურთიერთობი თვითონაც საკუთარ თავზე დაგროვების შედეგად იქ ხდება, აი სად შეაჩეროს საკუთარი წარმოსახვა უკვე შორსასული ფორმების გამოვლენისგან. და ვნება, რომელიც თქვენ წეღანაც ახსენეთ, და ალბათ რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ყოველას თუ არა ებწვის, ეს არის სექსუალური ვნება და ბუნებრივია ფანტაზიები. ადამიანი ისეთ რამეს დაუშვებს საკუთარ თავში, რომ რაღაცნაირად შეგცხვება და განერიდები, ეს რეალობაა, ბუნებრივია. აი ამასაც როგორ უნდა ებრძოლოს? ანუ რაღაცა ზღვარი უნდა იცოდეს, სად შეჩერდეს, ხო? ეს ფიქრი ხო ისეთი რამეა და ფანტაზია, რაც მოდის უბრალოდ, არ უნდა ვიცოდეთ შეჩერება ამისა. რა თქმა უნდა, იცით, აი როდესაც კიდევ ამერობ, იცით, აი ვნებით გახელებასთან გვაქვს ჩვენ საქმე, იქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება დროულ შეჩერებას. აი წმინდა მამებს აქვს ეგეთი გამონათქვამი, რომ მცენარე, რომელიც ნორჩია, იმას ადვილად ამოძირკვავ. იმიტომ რომ ფესვები ჯერ არა გადგმული და თუ ფესვები გაიდგა, იმის ამოძირკვა უკვე შეუძლებელი ხდება. ასე რომ ხშირად აი ცოდვითი განვითარება როგორ იწყება, რაღაც ცოდვითი ფიქრით, წარმოდგენით, იდეით და დასაწყისშივე უნდა მოხდეს მისი აღკვეთა. მაგრამ თუ ჩვენ ფანტაზია და წარმოსახვა გავახელეთ, მერე უკვე შეუძლებელი ხდება ხოლმე თითქმის მაგას დამძლა. ყოველ შემთხვევაში უფრო და უფრო გვიჭირს. იგივე აი ამ რუსული ენების გახელებასაც, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეკუთვნის აი ეს სიტყვები და თითოეული ადამიანი საკუთარ თავზე დაკვირვების შედეგად ამას კარგად აფიქსირებს. ასე რომ უნდა შევჩერდეთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, დროულად. თუ თქვათ გამოგვეპარა ეს შეჩერების მომენტი, რაღაც მომენტში ვაფიქსირებ და იქიდან უკვე აუცილებლად უნდა გადაირთოს გონება სხვა მიმართულებით. ასე რომ აი საკუთარი წარმოსახვის მოვლას აი ამ კუთხით არა, სულიერი სწორი ცხოვრების თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. კეთილი. და ალბათ ლოცვითი კავშირის დროსაც დამეთანხმებით, ხდება გარკვეული წარმოსახვა, ხო? გვაქვს ჩვენეული წარმოსახვა, წარმოდგენა, ჩვენეული ხედვა ღმერთზე და ღმერთთან ურთიერთობაზე. ამაშიც დამეთანხმებით თქვენს და ალბათ ტელემაყურებელიც, რომ აი ლოცვის დროს, ხო, ლოცულობ ადამიანი და ისეთი რამე შეიძლება, ესეთმა რამემ შეიძლება გაგიელოს თავში, რასაც თქვათ, ვერ იფიქრებდი, არ ვიცი, რაღაც სხვა დროს. ანუ მაინც და მაინც ლოცვის დროს გეჯახება ეს ბოროტი. წმინდანებზე შეიძლება იფიქრო რაღაცა. აი ამ დროს რა ხდება? ამ დროს რა თქმა უნდა, ესეც აი სულიერი ბრძოლის ერთ-ერთი ხერხია, როდესაც თქვა ხარ თქვა ღვთისმშობლის ხატთან, ან მაცხოვრის და შეიძლება რაღაც ისეთი ბილწი აზრი მოვიდეს. ისე ვინც სულიერად გამოსწელი, ამი ძალიან მკლდება და პირდაპირ კომპლექსდება, რომ როგორი ცოდვილი ვარ, ეს როგორ მომივიდა, ესეც არები და ასე და ასე შემდეგ. ძალიან ითქმება ხოლმე. ასე რომ სწორი მართლმადიდებელი მიდგომა რა არის, რომ ამ შემთხვევაში ამას ყურადღება არ უნდა მიაქცია, იმიტომ რომ ეს ადამიანს ცოდვა და არეთვლება. ეს პირიქით არის ბოროტისეული, ასე ვთქვათ, ბრძოლის შედეგი. აი ბოროტი ძალიან ხშირად აი ესეთ ბავშვს გავს, იცი, ზოგიერთი ბავშვი არის ესეთი მამნე ჭირვეული, რომელიც გიჩიჩხიდებს, უნდა რომ გამოგიყვანოს. თუ გამოვიდა, მე ისე ასე ვთქვათ, აი ზემოქმედებას გააგრძელა. თუ ყურადღება არ მიაქცია რა თავს განებებს. ასე რომ აი ხშირ შემთხვევაში, როდესაც აი ფსიქიკური აშლილობის დროს, აი სულიერი ბრძოლის დროს, მანდ გამოსავალი არის ერთი: ყურადღება არ უნდა მიაქცია. ასე რომ
აი ერთ-ერთი კიდევ მეორე ფარა ბრძოლის სახე არის სწორედ აი ესეთი აზრების გაჩენა სიც მინდეთთან მიმართებით ბილწი და ეს ადამიანს სწოდოდ არეთლება და ყველაზე სწორი ასე ვთქვათ მიდგომა არის ის რომ მას რამდენჯერაც არ უნდა შემოვიდეს ეს აზრი ყურადღება არ მიაქციეს რა შემთხვევაში ჩაეთლება მაშინ სწოდოდ ვთქვათ თუ კი შეიძლება ალბათ ამ აზრს ხო და რაღაცა განავითარებს ამ ფანტაზიას ხო ну ამ შემთხვევაში იცით აქ უფრო ლაპარაკი რაზია რომ რა თქმა უნდა არ უნდა გაახელოს წარმოსახვა უბრალოდ ყურადღება არ უნდა მიაქციეს და სხვა მიმართულებით უნდა გადაიტანოს თავისი ფიქრები და აი უკვე ვნებითი გახელების დროს რასაც მე აღნიშნავ ცოდვით ეტაპებად ითვლება როდესაც ხდება აი წარმოსახვითი გახელება და უკვე გონებაში ატრიალებს რაღაც სხვადასხვა სცენებს ფიქრებს და ასე და ასე შემდეგ ეს რა თქმა უნდა ცოდვის მეორე ეტაპებია მაგრამ ჩვენ მას შემდეგ რაც ადამი გამოიდონა სამოთხიდან ადამიანის გონებას არ ძალუმს რო თქვათ შეაკავოს რაღაც ცოდვითი ფიქრები, იდეები, წარმოდგენები და ამას თუ შეიძლება ასე თქვას გამოცდის მნიშვნელობაც აქვს, იცით? ამას რატო უშვებს უფალი რომ გამოამჟღანოთ საკუთარი მე? აი, როდესაც რაღაც ცოდვითი აზრი, იდეა, წარმოდგენა ჩნდება და ჩვენ მას უპირისპირდებით, ამით ჩვენ საკუთარ თავს ვამჟღავნებთ და თუ ვახელებთ წარმოსახვად, ესე იგი არა ვართ მზად რო აი ამ ნებას დაუპირისპირდეთ და რაღაცნაირად თითქოს მხარდაჭერას გამოხატავთ მისადმე. აი როგორც ბიბლიური სიუჟეტი რომ არის ლოთის ცოლი, როდესაც ისინი გადიოდნენ ქალაქიდან, რომელიც ასე ვთქვათ უფალმა აღგავა მიწისან გამპირისა, მან მოიხედა. და როგორც აი ბიბლიური განმარტება არის, მოიხედა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ენანებოდა ის ცოდვითი ცხოვრება, რომელიც აი დასათმობლად, იცი და აი ამ ცოდვით ასე ვთქვათ ვნებით გახელებასაც დემონური სატყვეობა აქვს და ის რო იყოს ნეიტრალური და ადვილად ასე ვთქვათ გადასალახავი, მაშინ ყველა შეძლებდა. ამიტომაც ადამიანი თითქოს იხედებაო ამ ვნების მიმართულებით და ახელებსო წარმოსახვას. და ეს აი როგორც თქვი უკვე სულიერი შეცნობაა და რაღაცნაირად ძალიან აზიანებს ადამიანის უფალთან ურთიერთობას. დიახ. და მომდავით თქვენ ფსიქოლოგის ბრძანდებით და გიწევთ პაციენტებთან მუშაობა. მე რამდენადაც ვიცი ჩვენ ახლა საუბრობთ სწორედ წარმოსახვის და ფანტაზიაზე. სულიერად და გონებრივად დაავადებულ ადამიანებთან ურთიერთობისას სწორედ აი ეს ფსიქოთერაპიის დროს გამოიყენება ეს ფანტაზიის და წარმოსახვის მეთოდი მკურნალობის. აი რა მეთოდია ეს და რამდენად გამართლებულია ეს მეთოდი? ისეთ რა არის, აი სხვადასხვა მეთოდები გამოიყენება თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია რა გაანალიზდეს ხოლმე აი მართლმადიდებლური კუთხით. იმიტომ რომ ის შემთხვევაში ეს რაღაცნაირად უპირისპირდება მართლმადიდებლობის მსოფლმხედველობას. მე რამდენიმე მაგალითს მოვიყვანე, მაგალითად არის ესეთი ნეიროლინგვისტური პროგრამირება, იქ არის სხვადასხვა მეთოდები ფსიქოთერაპიული. აი ერთ-ერთი მახსოვს, როდესაც ადამიანი თქვათ დეპრესიულ მდგომარეობაშია, მაგალითად აი გაახსენებენ, წარმოადგენენ იმ უარყოფით ემოციებს, ფიქრებს, რომელიც მასშია. მე წარმოადგენენ მაგალითად რაღაცა ვთქვათ კოლოფს, უნდა ჩატენოს აი ეს უარყოფითი ფიქრები, ემოციები, მე გადააგდოს. და ეს რაღაცნაირად თვითონ მოშორდება ესა. რა თქმა უნდა, არ მოშორდება, მაგრამ იმ მომენტში შეიძლება რაღაც ეფექტი ქონდეს, ანუ გარკვეულ თავს ეს არის თავის მოტყუება, თუ შეიძლება ასე ითქვას. ასე რომ როდესაც სულიერი სიმშვიდე ადამიანმა უნდა მოიპოვოს საკუთარ თავზე დიდი მუშაობის შედეგად, როცა ახსარება უნდა თქვას ილოცოს და ისავლოს უარყოფით ფიქრებთან და ბიჭო გამკლავების ხელოვნება, აქ მარტივად წყვეტენ ხოლმე. რაღაცა ეფექტი შეიძლება ქონდეს დროებით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეხა მაშინ ყველა მიხვდებოდა და არ გამოიყენებდა, მაგრამ აი ხშირად იცით აი ფსიქოთერაპიული მეთოდების დროს ფიგურირებს ეს ზედაპირული მიდგომა. ან კიდე არის მაგალითად ასეთი ავტოტრენინგული გამოვლინება, თქვა ადამიანი არის განერვიულებული, გაბრაზებული და უნდა თუთი ყუშვით იმეორებ რომ მე მშვიდათავა. ესეც რა თქმა უნდა მშვიდათ. ამ დროს შენ სულში ბობოქრობს და შენი ვნება ეს მრისხანებითი არის ძალიან ღრმად ფესვგად და იმ მომენტში შეიძლება რაღაცა შვება ქონდეს, მაგრამ ეს არის თავის მოტყუება, როცა სერიოზული ავადმყოფობა გაკრებთ, თქვათ კურნალობა როგორ გჭირდება და იქ ტყიულ გამოყოჩებას რომ მიცე. ის ტყიულ გამოყოჩებული რაღაც მომენტში დროებით შეაჩენ, მაგრამ იმ სინონიმებს ხო რომ კურნალებს, თუ შეიძლება ასე ითქვას. თუმცა არის რაღაცა ესეთი მეთოდები, რომელიც გარკვეული კუთხით შეიძლება ვთქვათ არ იყოს ახლა მე და მაინც საშიში მართლმადებლური თვალსაზრისით. აი მაგალითად როდესაც
შიშები აქვს ადამიანს გარეთ გასვლის. შეიძლება ვთქვა ფსიქოთერაპევტმა როგორი მუშაობს, იცით რომ პაციენტთან რომ აი წარმოსახვით წარმოადგენინოს, ვაბა წარმოიდგინე, ხა ჩვენ გავდივართ სახლიდან, ჩავედით პადიეში, გავედით ქუჩაში და ანუ პრეცედენტი დაიშო უკვე გარეთ გასვლის. მე შეიძლება უკვე წარმოსახვით კი არა, თვითონ გაყვეს შორიდან უყუროს როგორ მიდის და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა ეტაპები გაატაროს. ანუ რაღაცა გამოვლინებები ამ კუთხით შეიძლება რომ დაიშვას, რომ არ არის მთლად ცოდვისმიერი მართლმადებლური, ასე ვთქვა, თვალსაზრისით, მაგრამ იცით რა არის კიდევ მე, რომ აი ფსიქოთერაპიაში ხშირად გამოიყენება ეს წარმოსახვითი მეთოდები და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ეს აი მართლმადებელი ფსიქოლოგების მხრიდან გაანალიზდეს და დასკვნა დაიდოს, რამდენად ეს საღი და მისაღებია სულიერი თვალსაზრისით. კეთილი. Da ჩვენ წეგა მახსენეთ რისხანების ნება და თქვენ როგორც ფსიქოლოგი თქვათ, რისხანების სხვადასხვა ეტაპები არსებობს ალბათ და აი რომელ ეტაპებს გამოყოფთით თქვათ. იცით რა, სხვადასხვა ეტაპები არსებობს, რა თქმა უნდა. მე გამოყოფდი ესეთ ეტაპებს, რომ საერთოდ აი რამდენიმე ეტაპი გამოიყოფა. აი პირველი ეტაპი მაინც ეს არის, რომ ჩვენი წარმოსახვა არ უნდა გავახელოთ. და ზოგჯერ არის რა, რომ თქვათ ბრაზდები წყობიდან გამოდივართ და აი ამ დროს ეკლესიური კუთხით აკრძალულია ხილება, აკრძალულია საუბარი. თუ აუცილებელია რომ პასუხი გაიცეს 33-ჯერ, თქვათ არის ესეთი რჩევა, რომ უნდა თქვა იესოს ლოცვა და შემდეგ უნდა ასე ვთქვათ ესაუბრო იმას, ვინც წყობიდან გამოგიყვანა და გაგაბრაზა. თუმცა წყობიდან გამოსული ადამიანი ალბათ ძნელად თუ მოახერხებს ამას, ეხლა ჯერი ლოცოს და მერე პასუხი გასცეს. რა თქმა უნდა, ძნელად მოახერხებს, მაგრამ ამიტომაც არა, ეხლა სულიერ ცხოვრება ადვილი არ არის. აი რამდენი ჯერ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი წაწყობია, რომ აი ესეთ ემოციების დროს ნალაპარაკები, მე წინ დაგქთომია და მე ნანობთ და ზედმეტი მოგდის და ფორმები არის ძალიან ესეთი მიუღებელი, ვთქვათ ზნეობრივი კუთხითაც გამოხატვის და ასე და ასე შემდეგ. და ხშირად ყოფილა მაგალითად მეც პირადად აი ხშირად განმისტია, როდესაც სხვა დროისთვის გადამიდია პასუხის გაცემა, როცა დამშვიდებულო არა, გაცილებით კორექტული ყოფილა ფორმა მიმართვის, შენიშვნის და ასე და ასე შემდეგ. ვიდრე იმ აფექტურ მდგომარეობაში. ვიდრე იმ აფექტურ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა. ასე რომ, აი ეს მართლმადებლური ხელოვნება საკუთარი თავის მოტოქვის, თუნდაც ამ კუთხით გულისხმობს იმას, რომ რაღაც მომენტში თავი შეიკავო და შემდეგისთვის გადადო შენიშვნა და ასე და ასე შემდეგ. მე მახსოვს ის ოპტის მონასტრის წინამძღვარი იყო ესეთი мама მოსე, რომელსაც ძალიან ესეთი ნატიფი მიდგომა ჰქონდა საკუთარი მონასტრის ძმებთან. აი ის მაგალითად, როდესაც გადაწყვეტდა რომ შენიშვნა მიეცა, აუცილებლად უკვირდებოდა ადამიანს. აიტანდა თუ არა ის ამ შენიშვნას და თუ ხედავდა რომ ის ვერ აიტანდა ამას, შემდეგისთვის გადადებდა ხოლმე, ასე ვთქვათ, საუბარს. ლოცულობდა და უცინდა დრო, როდესაც ის მიმღები იქნებოდა მისი ასე ვთქვათ კრიტიკის. აი კიდე ერთი მაგალითი მახსოვს წმინდა სერაფიან ყარაგანდელი, მაგალითად, ყოველას კი არ შიდა და ყოველას კი არ ამხელდა. არამედ უყურებდა ადამიანი ამის სატანას შეძლებდა თუ არა და შეიძლება სხვა დაესაჯა რომ ამას დაენახა ასე ვთქვათ აი ეს უმსგავსო საქციელი და აი სხვის მაგალითზე ესავლებინა ჩქო. ანუ მე რა მინდა ვთქვა, რომ ეს არის დიდი ხელოვნება თუ შეიძლება ასე ითქვას და ჩვენი სულიერი ცხოვრება აუცილებლად გულისხმობს აი ამ ხელოვნების ასნაირად გაცნობას და გათვალისწინებას. მამადავით, დიდი ხელოვნება ახსენეთ და მსახიობებს თქვათ, ხო? აი ჩვენ მაგალითად ძალიან გვივითარებდნენ წარმოსახვას. ამის გარეშე მე ვფიქრობ, დიდი ხელოვნება არ იქნება, იმიტომ რომ ბუნებრივია, ვერ შეიძლება სახე, ვერ შეიძლება გმირი და ვერ შეიძლება როლი. აი რა შემთხვევაშია თქვათ მსახიობისთვის საშიში ზეთმეტი წარმოსახვა? და სხვადასხვა როლის თამაში შეიძლება მოუწიოს მსახიობს, როგორც დადებითის, ასე უარყოფითის? ცეთრა არის, მე პირადად აი ესეთ პასუხს გავცემდი, რომ ამიტომაც არის მსახიობობა საკმარისად საშიში პროფესია და ადრე საკმარისად ისჯებოდა ადამიანი ამ თვალსაზრისით, სულიერი კუთხით, მაგრამ ეხა რა თქმა უნდა ესეთი მკაცრი არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ, იმიტომ რომ არის თეატრი, იმიტომ რომ არის კინო და ბევრი კინო მაგალითად რო არ იყოს თქოს ჯარისკაცის მამა, რა არ უყურებდეთ, არა, ძალიან ბევრი რამ დაგოგდებოდა, ხო? თუ შეიძლება ასე ითქვას. ასე რომ მე ესე ვიტყოდი, რომ
ალბათ სახიობს განსაკუთრებით ჭირდება სულიერი სიფხიზლე. აი როდესაც ომში მიდის ადამიანი და ეს არის თავდაცვითი ომი და საკუთარ სამშობლოს იცავს, ეს არის სიყვარულის გამოვლინება მოყვასისთვის, თავს დებს, მაგრამ ომს თავისი ძალიან ისეთი სასტიკი განმობები აქვს. შეიძლება იქ თქვათ ტყვე აწამოს ადამიანმა, შეიძლება უდანაშაულო მოკლას. იქ სულ შინაგანი ინტუიცია, ასე ვთქვათ, კარნახობს რა არის სწორი და რა არის სწორი. ამიტომაც ხშირად ამბობდნენ ომში წასულები აღსარებას ეზიარებოდნენ და მე ვიტყოდი რომ ალბათ სახეობსაც ეს მოითხოვება, იცით, ანუ შეიძლება წარმოსახვა გაახელო, მაგრამ იქ აუცილებელია მოძღვართან ურთიერთობა, აუცილებელია საკუთარი ფიქრების წარმოსახვითი გახელების დასახელება, რომ ერთად გადაწყდეს, ვთქვათ, სად არის შეჩერება საჭირო, რაღაც მამნეს ზემოქმედება სხვა არახდენს ეს შენ საკუთარ თავზე. ასე რომ ეს არის ძალიან ისეთი ნატიფი სულიერი ფსიქოლოგიური პროცესი, რომელიც ჩემი აზრით სულ გაანალიზება საჭიროებს, რომ ადამიანი არ დაზარალდეს და რაღაცნაირად არასწორი მიმართულებით არ წავიდეს. იმიტომ რომ ეხლა ხო წარმოიდგინე თქვენ, რომ ბოროტმოქმედ სამსახიერებ და შედიხარ მის როლში, ეს გარედან რომ ასე ვთქვათ შეხედო აი ამას ყველაფერს, არა, საკმარისად საშიში პროცესია. და მეთქმეტე შინაგანადაც საშიში პროცესია მსახიობისთვის. შინაგანადაც საშიში პროცესია, რა თქმა უნდა. მე მახსოვს ერთ-ერთი ყოფილი მსახიობის ნათქვამი, რომ თუ არ შეხვედიო მის სამყაროში, ისე ვერ ითამაშებო კარგ როლს. მაგრამ ნუ თეატრია, ზოგჯერ ბოროტმოქმედიც უნდა. მაგრამ გამოსვლაც უნდა ვიცოდეთ. გამოსვლაც უნდა ვიცოდეთ. ამიტომაც არის, იცით, რომ აქ შეიძლება მზარდა რეცეპტები არ არსებობს, მაგრამ კიდევ მეორეობ, რომ ეს ძალიან ისეთ ფრთხილ დამოკიდებულებას მოიტყოს მოძღვრისა და მსახიობის მხრიდან. ანუ მე ესე ვიტყოდი, რომ მსახიობს კიდე დამატებითი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად დამცავი მექანიზმები უნდა ჰქონდეს სულიერი კუთხით. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო პასუხისთვის. დამცავი მექანიზმები ყველას გვჭირდება და ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ამისა, ჩვენ ხშირად ვამბობთ და გვასწავლის ამას ეკლესია და წმინდანები, ლოცვა, ლოცვითი ურთიერთობა უფალთან და ამითახვებით. სწორედ ის დროა ახლა, როდესაც ჩვენ და ერთულოვნების ერთგულო მაყურებლებმა ერთულოვნად უნდა ვილოცოთ, არ გადართოთ ძვირფასწვლელი მაყურებლებო, ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, წარმოსახვაზე და ფანტაზიაზე საუბრობდა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ფსიქოლოგიის პედაგოგი და თბილისის კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დავით სიცკიშვილი.